დავბრუნდით მთავარი თემით, არტისტერიუმი გახლავთ ჩვენი პროგრამის მთავარი თემა, რომელიც დაიხურება დღეს 10 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა თბილისში თანამედროვე ხელოვნების დიდი გამოფენა. არტისტერიუმთან დაკავშირებით ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. სტუდიაში შემოგვერთდებიან მაგდა გურული და ლია ბაგრატიონი. ჩვენ სიუჟეტის შემდეგ, რა თქმა უნდა, ამ თემას უფრო ვრცლად გავშლით. Houston პრობლემა გვაქვს რეალურ მოვლენებზე დაფუძნებული შინაარსის გამო ფრაზა წლევანდელი არტისტერიუმის სათაურად იქცა. 10 დღის განმავლობაში 16 ქვეყნის 105 არტისტი არტისტერიუმის ფარგლებში გაერთიანდა და საქართველოში საკუთარი ნამუშევრების სხვადასხვა სივრცეში გამოფინა. კულტურის სამინისტროს ინიციატივითა და მხარდაჭერით არტისტერიუმი 2008 წლიდან ტარდება. ბოლო წლებში ბევრი პროექტი ჩატარდა წარმატებულად, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც ეპიზოდურ ხასიათს ატარებდა და ზოგადად ქართველი მხატვრები მაინც მოკლებულნი იყვნენ ასეთ საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობას. იქამდე სანამ გავიდოდა ეს ყველაფერი საერთაშორისო სცენაზე, უნდა შექმნილიყო ლოკალური სცენა, პლატფორმა, ლოკალური სივრცე ქართველი მხატვრებისთვის და სწორედ ის იყო მამოძრავებელი ძალა იმისთვის, რომ აი შექმნილიყო ეს ფორუმი. არტისტერიუმის ფარგლებში დამთვალიერებელს სხვადასხვა ხასიათის პერსონალური, მხატვრული, ფილოსოფიური, სოციოპოლიტიკური თუ ეკოლოგიური პრობლემატიკის თემებზე შექმნილი ნამუშევრების ხილვის საშუალება ჰქონდა. არტისტერიუმის ფარგლებში, რომლის მთავარი თემაც მოიხსენებათ იყო პრობლემა, არის ცალკე გამოფენა, რომელსაც ქვია წესრიგი. და მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის საწინააღმდეგო იმ კონცეფციისა, პირიქით ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში წესრიგს განვიხილავთ როგორც პრობლემას. არის ნახატი, არის ობიექტი, არის ფოტოგრაფია, არის გრაფიკა, ყველა მედია მეტნაკლებად და რა ვიცი, ესე წესრიგი არის სხვანაირად წარმოდგენილი, სხვანაირად გააზრებული, რომ წესრიგი შეიძლება პრობლემა იყოს, რომ წესრიგი არის ფარდობითი. ესეთი ზოგადი მესიჯი აქვს ამ გამოფენას. ეს წარმოდგენილი მაქვს სერიიდან შპალერი, ანუ ტატო შპალერი, რომელიც ერთგვარად ასახავს წესრიგს, რომელიც არის კანზე დაბეჭდილი, პატარა ტატუები დაწყობილი შპალერი, რომელიც რა თქმა უნდა მოწესრიგებულია, მაგრამ თუ ახლოდან დავაკვირდებით ამას, აქ წარმოდგენილი ორი ტატუ შპალერი არის მაგალითად საბჭოთა პერიოდის ტატუებით გაკეთებული და ჩემთვის ერთგვარად ეს იყო წესრიგი, რომელიც იყო პრობლემა. არტისტერიუმის სტუდენტური ვიდეო პროგრამით სამხატვრო აკადემიაში დღეს დაიხურება. მომავალ წელს კი ახალი თემით, ახალი სათაურით, მონაწილეებით და ნამუშევრებით უფრო მასშტაბური სახით საზოგადოების გაოცებას კვლავ შეეცდება. დავბრუნდით ეთერში უკვე სტუმრებთან ერთად შემოგვიერთდნენ არტისტერიუმის კურატორი მაგდა გურული, გამოფენის კურატორი და მხატვარი ლია ბაგრატიონი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა. პრინციპში უკვე თქვით, რომ დღეს უკვე იხურება არტისტერიუმი, 10 დღე სრულდება და ერთგვარად შეგვიძლია შევაჯამოთ კიდეც, მაგრამ ჯერ მაინც შევახსენოთ თემა ჩვენს მაყურებელს. Houston პრობლემა გვაქვს, ეს არის წლევანდელი არტისტერიუმის თემა, რომელიც არის ფილმიდან, მაგრამ რეალური ფაქტიდან წამოსული. რაც გულისხმობს ამ შემთხვევაში? როგორ იშლება ეს თემა? და რატო ეს სახელი? აი საიდან დაიბადა, უბრალოდ იდეა რომ ეს ყოფილიყო. როცა ჩვენ არტისტერიუმზე მუშაობთ, ყოველთვის ვცდილობთ, რომ თემა იყოს ისეთი, რომელიც რაღაცნაირად ეხმაურება ჩვენ რეალობას, ჩვენ ცხოვრებას, სიტუაციას, არა მარტო საქართველოში, ამ საერთოდ ყველგან. ნუ ხა მეტნაკლებად ერთნაირია პრობლემები, თვათ ერთნაირი არ არის, მაგრამ რაღაცა დიდი პრობლემები ერთნაირია. აქედან გამომდინარე გვინდა და რაღაც ისეთი სათავე, რომელიც აი პრობლემების საუბრის საშუალებას მოგცემდა. და შემდეგ არ ვიცი საიდანღაც მოკეთ გაგვახსენდა ეს ფილმი და ალბათ უფრო აი ამ ფრაზის გამო სწორედ, იმიტომ რომ ნუ ეხა ეს 1970 წელს მოხდა და ხა ყოველ დღე არ ფიქრებ, ხო, თუ არის მისია, რატომ ვერ დაჯდა, მაგრამ აი ეს ფრაზა შემდეგ აი ამ ფილმის მერე განსაკუთრებით ძალიან დარჩა რეალურ ცხოვრებაში, ისევე როგორც ჩვენთანაც რჩება ესეთი ფრაზები ძალიან ცნობილი ქართული ფილმებიდან და
როდესაც ამას ვამბობ, ჩვენ უკვე კონტექსტი ვიცით და მეტი ახლა საჭირო აღარ არის, ხო? აი რაღაც აი ესეთივე დატვირთვით ვიხმარეთ ეს ფრაზა, Houston პრობლემა გვაქვს და მართლა ძალიან მოსახერხებელი ფრაზაა. ნუ ქართულადაც ესე ვთარგმნეთ, მე მგონი ნორმალური ნათარგმნია და თვითონ ინგლისურ ენოვან ქვეყნებშიც ხმარობენ ხოლმე არა ნუ სხვა სიტუაციებში. ანუ აი აქედან გამომდინარე და ნუ თვითონ სიტუაციას რაც შეეხება რატომაც ავიღეთ ეს ხო ხა დამეთანხმებით რომ ნუ ბოლო წლების მანძილზე საქართველოში ნუ არა გვაქვს ხო ესეთი უპრობლემო ცხოვრება და რაღაც არა ვართ ისე რომ არანაირი პრობლემა არ ქონდეს და მით უმეტეს ბოლო წლებში ეს არის დაწყებული ქალთა ძალადობა, ეს არის შეუწყარებლობა სხვა განსხვავებულის მიმართ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პრობლემაა. გარდა ჩვენი საკუთარი პრობლემებისა, რომელიც კიდე ჩვენი უპირატე გადასაწყვეტია. გასაგებია. ერთი დეტალი, პრინციპში აგვიხსნეს ძალიან კარგად თუ რატომ ეს. ერთი დეტალი, კონკრეტულად ამ არტისტერიუმისთვის იქმნება ნამუშევრები თუ შეიძლება არტისტმა რომელიმე ძველი ნამუშევარი უბრალოდ სახელის ქვეშ მე როგორც კურატორი და გამომდინარე თემიდან ვარჩევ არა მარტო მე ჩვენ საორგანიზაციო ჯგუფი ვართ და რაღაც ბორდის მსგავსი გვაქვს რომ სადაც ირჩევეს ნამუშევრები მაგრამ ნუ ჩვენ ვარჩევთ სელექციას ვაკეთებთ იმიტომ რომ არის ხოლმე ხანდახან მხატვარი აგზავნის ნამუშევარს მაგრამ ის არანაირად არ ეხმაურება თემას და რაც შეეხება იმას ეს ნამუშევარი არის თუ არა ვთქვათ ახალი სპეციალურად გაკეთებული თუ ჩვენ გვაქვს იმის საშუალება რომ ეს ნამუშევარი ნაწილობრივ მაინც დავაფინანსოთ მაშინ შეიძლება ეს იყოს ახალი ნამუშევარი მაგრამ თუ რამე ძველი ნამუშევარი ეხმაურება თემას არანაირი პრობლემა არ არის რომ ის ნამუშევარი ვთქვათ კიდევ აჩვენოთ რასაკვირველია ხალხადანელია თქვენს ეხმაურებით ამ თემას ნამდვილად ჩვენ წარმოდგენილიც გვაქვს მცირე ნაწილი თუ შეგიძლიათ გითხრათ ამ შემთხვევაში ვინ არის ჰიუსტონი ჰიუსტონი არის ბაზა რომელიც აგვარებს პრობლემას თქვათ ჩვენს მაგივრად ამ შემთხვევაში ფილმში ასეა ვინ არის ჰიუსტონი და რას ეხება თქვენი კონცეფცია ჩემთვის ჰიუსტონი არის როგორც აი სოს რომ რაღაცას უნდა მიხედოთ ამ შემთხვევაში ჩემი კონცეფცია არის მე როგორც მხატვარი და თიხასთან დაკავშირებული მხატვარი, კერამიკოსი, ამ დაინტერესებული ვარ თიხის თვისებებით. მე არ მაინტერესებს უკვე აი რაღაცის გაკეთება, მაგალითად რაღაც ლამაზი ნივთის, რომელსაც კანდაკების. ხო. ამ შემთხვევაში აი ამ კონკრეტულად ჰიუსტონ პრობლემა გვაქვს. აი ამისათვის მე გამოვიყენე სწორედ თიხის თვისება. გამშრალი თიხა, ეს არის აგური, გამშრალი. და აი როგორ იშლება კონსტრუქცია კადრებში ხედავთ ჩვენი მაყურებელი. კედელი არის აშენებული, კედელი, ნუ ახლა ერთგვარი სიმბოლო, რომელიც მრავალნაირად შეიძლება წარმოიდგინო, ხო? აი კარგიც იყოს, ცუდიც იყოს, დამცავიც იყოს და სათაური არის კონსტრუქცია, დეკონსტრუქცია. დეკონსტრუქცია ну, უკეთესია ვიდრე დესტრუქცია, ხო? დეკონსტრუქცია ნიშნავს, რომ აი შენ ამას დაშლი და იქნება რამე უკეთესად გააკეთო. აი ეს ვენასექცეთოვანი რო უყენია, ეს ნიშნავს რაღაც სიკეთით შლი, ანუ იმ ჩაქუჩით კი არ მლეწავ, თქვათ რაღაცას, ხო? აი რაღაც მკურნალობა, პოზიტიური მოქმედება თვითონ აი ამ საგანზე წვეთიშლის და შეიძლება ჩაქუჩით ვერდა კონცეპტუალური ნამუშევარია და დამთვალიერებელი როგორ აღიქვავდა ის სულ მაინტერესებს ხოლმე ის კურატორთან უფრო უნდა დავსვა ეს შეკითხვა რამდენად არის ქართველი დამთვალიერებელი და არტ მოყვარული ასეთი კონცეპტუალური ხელოვნების მიმართ გასწრებული შეიძლება ითქვას იმიტომ რომ მეტნაკლებად ამას სხვა მე მაგას მოგახსენებთ იცით რა შესაძლოა ჩემის დაკვირვებით ასე ვთქვათ ბოლო წლები რაც მე აი ამ სფეროში მუშაობ ერთი რამე ნამდვილად შევამჩნიე რომ ქართულ მაყურებელს და ქართლს საერთოდ უყვარს როცა ნამუშევარში ჩანს ოსტატობა ანუ აი ბევრი შრომაა ჩადებული და რაღაც აი ტექნიკა და აი ეს მოწონს ну ხა ამასთან კავშირშება პირდაპირ არ იყოს, მაგრამ აი ეს მოწონს საერთოდ ქართულ მაყურებელს. აი თქვათ ნახატზე რაც უფრო ბევრი პატარა დეტალია, რაც უფრო აი ეს მოწონთ, ხო? მე კი არა ვარ ამის წინააღმდეგი, პირიქით ხელობის და პროფესიის დაუფლება იმ შუქის მიშვერაშიც არის, აი ამის დადებაშიც არის, იმ ნაწილის აღმოჩენაშიც არის. ანუ არ არის მარტო აუცილებელი რომ ეს იყოს რთულად გასაკეთებული. ხო, შე შემთხვევაში არის ხო? რთულად არის შესრულებული, თუმცა იდეა იქ არ
არაფერი არ არის და ის მოწონთ გესმის და აი ამის დადება და აი იმის თქვათ იმისი აი იმაზე მუშაობა რომ გამოუწვარ თიხას წყალი შლის აი ამის კონცეფციაში მოქცევა და აი ესე ჩვენება ესეც ძალიან დიდი ოსტატობაა. წარმატებებს გისურვებთ, იმედია ეს პრობლემები აღარ გექნება შემდგომში. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ არტისტერიუმის კურატორი მაგდა გურული და მხატვარი ლია ბაგრატიანი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.